მე დღესაც მახსოვს პირველი წიგნი, პირველი მერხი, პირველი დასჯა და სულ ყოველ დღე ერთფეროვნება დილა ადრიან ჭამა და ჩაცმა. სახლიდან გახვალ ავთოს მარშუტი, მოგეგებება ბავშვებით სავსე, მარშუტში ახვალ ცეკვა გინდება, მუსიკებია სულ ბოლო ხმაზე. თუ გაგიმართლებს სკამძეს დაჯდები, დასიხარულით დაიწყებ ცეკვას, მაგრამ ზედმეტად ფეხს თუ გადაწევ, იქვე ბავშვები გაგხდიან ჩექმას. მიხვალ სკოლაში, ნახევრად გძინავს, დამრიგებელი კარებში დგია. დღეს ჩვენ პირველი მათემატიკა გვაქვს, ჩქარა დასხედით, მოვარდა მზია. გაკვეთილს ვიწყებთ, ამხნარებს მარი, სოფოს ურტყამენ, დაიწყებს ხრიალს. ანა ჩუმაძის ჩაფიქრებული ნატოკი ყვირის, მიშველეთ შია, თემური იწყებს ჩანთების დაგმას. დათო კი მესიჯს მესიჯზე გზავნის, ზია კი ჩივის დამრიგებელთან, რომ ვეღარ უძლებს ამ ავთოს ფხავილს. ნინო წყნარაცის გაკვეთილს უსმეს, ის ხმას არასდროს არ იღებს ხალხო. სოფო კი დარბის გაფიქრებული, დასიმწრით კივის სად არის ავთო. ლაშა მერხზეზის ანაზე ფიქრობს და აღარ იცის როგორ მოიქცეს. ანა კი ყელში ყავს ამოსული, კიდევ ცოტაც და აღარ მოითმეს. ხელებს გაშლის და დაემუქრება, ბიჭო მოგისპობ, მაგ დამპალ ფიქრებს. ლაშა წითლდება და ჩუმად ამბობს, გაჩუმდი გოგო, ხუარ გამცხიგვებს. ჩვენი იურა კი იკრიჭება, სულ არ ადარდებს მას ლაშას ბედი, თავარია რომ მის გვერდით იყვნენ გულისა, სალო, ნათი და მერი. ჩვენმა თორნიკემ კი გადმოგხედა, ფეხზე წამოდგა და ასე ამბობს: ამხანაგებო, მე რომ მიყვარხართ, თუ დაიჯერეთ ვაი თქვენს პატრონს. და ამ თუხთუხში გამოდის ზარი, არც ერთ გვადარდებს კოდექსის მუხლი, ყველანი გარეთ გავბივართ რათა შევახრამუნოთ მაგულის ბულკი.